პროექტი წიგნის აკადემია ლაშა ბუღაძის ლექციით გაიხსნა. კონრად ადენაუერის ფონდისა და ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით დაწყებულ სამთვიან პროექტში 20 ახალგაზრდა მწერალია ჩართული. სტუდენტებს საშუალება ექნებათ სამ ქართულ მწერალთან გაიაროს სპეციალურად მათთვის შექმნილი ლექციები. პროექტის გამარჯვებულის ნამუშევარი 2019 წლის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე გამოგზავრება. პროექტი ერთგვარი დასაწყისია იმ დიდი ღონისძიებების, რომელსაც წიგნის ცენტრი თავის პარტნიორ და კოლეგა ორგანიზაციებთან ერთად გეგმავს ახალგაზრდებში, სტუდენტებში, მოსწავლეებში, თანამედროვე ქართული ავტორების პოპულარიზაცია, მათი ტექსტების უფრო კარგად გაცნობა და ზოგადად კრიტიკული აზროვნების განვითარება. აი ასეთი წამოწყება არის ძალიან კარგი გამოცდილებისთვის, აი ესეთ როგორ თეორიული, ასევე პროფესიული გამოცდილებისათვის და მეორე მხრივ ეს არის რაღაცნაირად მე ვიტყოდი ლიტერატურაზე კონცენტრაციის საუკეთესო საშუალება. ჩვენი პროექტის მთავარი მიზანი სტუდენტებისთვის პოლიტიკისა და კულტურის ურთიერთკავშირის ჩვენება. ყველა ქვეყანაში ლიტერატურა და პოლიტიკა ძალიან გადაჯაჭულია ერთმანეთზე და დამწყებმა მწერლებმა ეს ფაქტი უნდა გაიაზროთ. მათ პროექტის ფარგლებში საშუალება ექნებათ სამი ქართველი მწერლის თანდასწრებით კიდევ უფრო მეტად გაერკვნენ და გაითავისონ ეს ურთიერთკავშირი.